Leonidis Kuchaze, am Italiu Rezoșiti, oții ojahit schorob. Esahli am jamat în soave avariula titleba. Zona va șendeva, am vizat rog, satui, sfagata sa solidar, sau ca nu va ta nicța pol, vorada, ce gamo i construiovit partneișe. Ase gamo i ureba toidis Kuchis mțire monagueti. Samu șaue vizat schreba, de ac heze istote bici, reba romelic mșene bloba schel sușlis. Dani pot șene. Ara, ma rog, mi am sans, ai am sans. Impiro bidavan grine, ro am mșene. Ho, aba rogur. Ho, sfașem, sfașem. Iga, jez gami, hondo gaga tene binu. Ara, o șas, me. Ara, ac vei gaga cere. Gam cere. Ac vin schorom, zarțe țar gaga cere. Sau șe, tu stavarie, mă zahre, ba, gomaro bine, gamo gaga. Ai, rogur, așa. Გამაგრებით სამუშაოები თბილისის ზღვასთან. ყოფილი კადეტთა კორპუსის შენობებშიც დაწყებულია, სადაც აფხაზეთიდან ტოვილების გარდა თბილისის მოსახლეობაც ცხოვრობს. Შენებლები პროფესიონალები არიან, ერთ-ერთ საუკეთესოები და ფიქრობთ, რომ ორ კვირაში აი აქეთ აფლიგელებს მორჩებით. Მე გადმოვართ იქით აფლიგელებზე. Უკვე სამშაბათ დღეს დედაქალაქის მერი ვაკე საბურთალოს რაიონში გადის. Აქ ყველაზე ნაკლები იყო ნგრევა. Სწორედ ამიტომ გამაგრებითი სამუშაოები ყველაზე ადრე დაიწყო. Meore cuira, Afgenti Samușaovi, Mindinare, Costava Samoț, da Șuici. Ordre și upe, da, aici sunt Gamagreba. Am drăgat, m-a dat obis metri, iar apoi iar vei fi Gamagrebi. Gamagrebiti Samușaovi, Iosebiti Samoț, da Șuici, da, odhmoț, nu am reușit dați pe bulia. Acum cu mei, cu cedriam și neblova Mindinare. Am de nihanire, Samușaovi, da. Sami treia, ucve, zalion operativul, da, zalion cargat, da, moharule, bivartru, da, ne mog acțiul, zgura treba, ai rogor, da, vreche, intuceve, meore, dres, მოვიდნენ გადაიღეს ყველაფერი და მე სამი დღეს უკვე დაიწყეს მუშაობა და დღეს უკვე რომ ნახე უკვე ძალიან დიდი მშენებლობა წავიდა და ძალიან სწრაფად აკეთებენ. Შედარებით მძიმე მდგომარეობა დაგვიხვდა ირაკლი აბაშიძის 86 ნომერში. Აქ გარე ფასადის გარდა სამუშაოები ბინებშიც მიმდინარეობს. ოპერატიულად გაკეთდა ყველაფერი. Ჩვენთანაც ეგივე. Ჩვენთანაც მდგომარეობა. Რომელიც მეორე. მეორე. ჩვენთანაც დაწყებული ხო? აა ჩვენ გაკეთე გრუბ დაიწყება. Atmaise în galeria și Nino Țițișulis fotogamu pe nemoetro. Ecuțițilis în dait roman fotoaparatit tamași de tavat gahta dam gruevele țaurebi seului tamașisa. Gigurdizan ertheba realul tu irialul sam caroși de tavisi individualul feduc avicom strâns ovel de Europas. Handahan ctebaru cuen 20 tobit rep tamaș, handahan suiș tamaș și vertobit holme. Arișem tovaru indenat შევალ როლში ამ თამაშის, რომ ხანდახან ისე ვითავისებთ ამ როლს, რომ ვეღარ ხვდებით, როდის დამთავრდა ერთი პარტია და დაიწყო მეორე. თავისთავად ხელოვნებად ჩემი აზრით თამაშია, მითუმეტეს ფოტოგრაფია, ეს არის რაღაც უფრო სინთეზური თამაში. ჩვენ ვიღებთ რეალურ სამყაროს, ისე როგორც ჩვენ გსურს, სუბიექტურად ვიღებთ ობიექტურ რეალობას. Și
1453 სკოლის პრობლემა გავაშუქა. იქ სკოლის გვერდით დამხმარე შენობისთვის გათხრილი მიტოვებული საძირკველი ანტისანიტარიის ბუდეთა რისკწეული წლების განმავლობაში. თავად სკოლის დირექტორმა ალტერნატიული გამოსავალი გამოძებნა, რასაც მერიის სამსახურებიც დაეთანხმნენ. ჩვენ შევიცავდეთ ეს საკითხი და ჩვენ რომ თავიდან ბოლომდე თქვათ ესე ჩვენი ძალებით რომ ეს გატლავანი ამოთხრილი ეს დიდი ორმო მამაგულს ჭირდებოდა მართლა უზარმაზარი თანხები, იმიტომ რომ ძალიან დიდი ამოცულები და აქედან გამომდინარე რაციონალურად უნდა გამოვიყენოთ ის პერიოდიც რა პერიოდშიც ახლა ჩვენ ვიმყოფები და ჩვენ ჰქონდა ამასთან დაკავშირებით მუშა თათვები ქალაქის მერთან, ქალაქის მერმა დაავალა უკვე ერთ-ერთ სამსახურს, ანუ კერძოდ კაპიტალური მშენებლობის სამართველოს, რომელიც რომლის ბალანსიც არის ეს მშენებარე ობიექტი, ყველა ის სამშენებლო ნარჩენები, რაც კი ახლა მიწისძვრის შედეგად ქალაქში ძალიან მრავლად აღმოაჩინეს, კეთილმოწყობის და სხვადასხვა სამსახურების მეშვეობით მოხდეს აი ამ ტატლავანის ამ სამშენებლო ნარჩენებით ამოვსება. მაის ისრაელის ელჩმა რივკა კოჰენმა და ებრაელთა სათვის ტომოს წარმომადგენლებმა დედაქალაქის მერს მიწისძვრის შედეგად დაზარალებულთათვის ისრაელის მთავრობის მიერ გამოგზავნილი 50,000 დოლარის ღირებულების მედიკამენტები გადასცეს. ეს დახმარება ორი სახელმწიფოს მეგობრობის დასტურია. ჩვენ მომავალშიც მზად ვართ საჭიროების შემთხვევაში დავეხმაროთ საქართველოს, აღნიშნა ქალბატონმა კოჰენმა. გარდა ამ საჩუქრისა, 26 მაისისთვის ქართველი ხალხის პატივისცემის ნიშნად ისრაელის საელჩო რამდენიმე სასიამოვნო კულტურულ ღონისძიებას გამართავს. ბოლო მონაცემებით თბილისში მომხდარი მიწისძვრის შედეგების სპეციალური საქალაქო ფონდის ანგარიშზე 1,600,000 ლარია გადარიცხული. აი ამ თანხების გადარიცხვებს მთლიანად გააკონტროლებს, რა თქმა უნდა, თბილისის საპატიო მოქალაქეები, ასევე მასმედიის წარმომადგენლები და რა თქმა უნდა, საზოგადოება, ვისაც ექნება სურვილი. ჩვენ შევიძენთ ფინებს, ასევე რა თქმა უნდა, დავიწყებთ საცხოვრებელი სახლების აღდგენით სამუშოებს და ის საცხოვრებელი სახლები, რომელიც უნდა დაინგრეს, ის დაინგრევა და მის ადგილზე ახალი აშენება. ორშაბათს დედაქალაქის მერთან ის ადამიანები შეიკრიბნენ, რომლებმაც უნდა გააკონტროლონ ფონდში არსებული თანხები. თავად საბჭო 15 კაცისგან შედგება. გამგეობის თავმჯდომარე ცნობილი და გამოცდილი მშენებელი ნოდარ ამაშუკელი აირჩიეს. ხუთკაციანი გამგეობა მშენებლებით, იურისტებითა და არქიტექტორებით არის დაკომპლექტებული. თანხების აკუმულირებისა და სახლების ავარიულობის ზუსტი ნუსხის დამტკიცების შემდეგ ქალაქში უფრო აქტიურად დაიწყება მშენებლობა. ხატვარი კონტექსტი, ხატვარი ოსტატი. მისი კონცეფცია ასეთია: იმაზე მეტი არ გაკეთდება ხელოვნებაში, რაც კლასიკოსებმა უკვე გააკეთეს. მაგრამ ხატვარი თავის შემოქმედებით საპირისპიროს ამტკიცებს. არასამთავრობო ორგანიზაცია „კავშირი ახალი ხელოვნება“ 10 მაისს წარმოადგენდა თანამედროვე ხელოვნებაში წამყვანი მხატვარი მიშა შენგელია. ალტუნას კვიარულიო, რაც ნიშნავს სამეფო ფოსტა, ასე ვთქვათ. და აი ამ კონცეფციის მატარებელი ნამუშევრები არის შესრულებული ზეცსა და ტილოში. რატო ვამბობ ამას? იმიტომ რომ ტრადიციულად ჩვენ ვიცით, რომ საფოსტო ბარათები, როგორც წესი, არის ჩვეულებრივად, ეს არის რაღაცა რეპროდუქციის სახე, ძალიან ხშირად, რომლებიც არის ან რაღაცა განმეორება კლასიკური ხატურების, კლასიკოსების. და ამ შემთხვევაში მიშა შენგელიამ წარმოგვიდგინა, ასე ვთქვათ, ინტრიგის ქვეშ ბარათები, რომლებიც არის შესრულებული ზეცსა და ტილოში. თავად გამოფენის სათაურია უკვე დამაინტრიგებელი. დამეთანხმებით, რომ ნამუშევრის მასალა განაპირობებს თავის თვითღირებულებას. იმ შემთხვევაში, თუ მხატვრული ტილო შეიძლება იყოს ინტერპრეტირებული როგორც არამხოლოდ საკედლო ნამუშევარი, არამედ როგორც ბარათი, აქ უკვე რაღაც თამაშია, გარკვეული ინტრიგა, რომელიც დამახასიათებელია პოსტმოდერნისტული ხელოვნებისათვის. დაუდევს ამას საფუძვლად. საფუძვლად უდევს, რა თქმა უნდა, კლასიკური ნამუშევრები, საკმაოდ ცნობილი ავტორების, მაგრამ ამ შემთხვევაში აქ არის განმეორება მათი არაცნობილი ნამუშევრების, რომელთაც მხატვარი გარკვეულწილად მათ კომპოზიციებს იღებს, მაგრამ რა თქმა უნდა, თავისთავად აბსოლუტურად ინტერპრეტირებას უკეთებს. და ამ შემთხვევაში ადებს კიდე შტამპს, იმ შტამპებს, რომლებიც საერთოდ საფოსტო ბარათებზე არის. ეს იქნება მარკა, ეს იქნება რაღაცა შტამპი, აი ფოსტის შტამპი, წარწერები და ასე შემდეგ. ორჩაბათის ტრადიციულ თათვირზე, როგორც წესი, დედაქალაქის მერი მიწისძვრით დაზიანებული შენობების მდგომარეობასა და დაწყებულ აღდგენით სამუშაოებზე ინფორმაციას იღებს. არის შენობები, აი ქუჩაში რომ დაგიხარ და ყველა ღმერთმა დაიფაროს, შეიძლება თავზე ჩამოვარდეს და დაეცეს და კიდე რაღაცა სწრაფი იყოს. პირველ რიგში პასუხისმგებელი იქნება გამგებლები და ღვინიაშვილი და
Mertva da iparu, sad mi rame ceam ordeba, arcet sam sa fursiu prosi adar ceva. Ide urgent ca unebit, sad ge gamiso regibi mușaubis. Ezimas nici da vzrom, scrasa adzerom, mohol gamis pirul sa adze, ursa adun sa hule, et sami sa adze, da izino, ide mohule, ide mușaubis. Ai sari mușaubis stil. Meore tema, romasat de dekalakis meris gamosuli dan gamukop, gahlaut transportit gada tvertuli kuchevi. Sadat mozraoba strotuar reptan gacerebuli mankanebi upro aperheben. Artser centralul magistral ze șeleba, itkos parkirebi samsapuri, sada gibebi era de gagatebuli, ik arunda gantaustes. Igus, aris meuradi kuchevi, igiveheba e saamașenebel, igiveheba ceaucevadis gamzirs, paraluri kuchevi romlebicari, șema ertebeli centralul magistral ze, a is kuchevi da utvertot parkirebi samsapuri. Da, ara magalita, dogor sari, metsle samotopustan, patra gibi aris magam, mikrolebusul i-a dat geba, autobusul i-a dat geba, samarșto hazi i-a dat geba. Ramais dabat scneti scangeobam, kide verti sa ciucari gaugetat scneteleps. Clienet ganahda da agdga meorem sopli omši da goputa memoriali da misim imdebare skueri. Ikri ahloski ahali memoriali ga ihsne. Abhazetis omši da goputa xomnis uktav sahopat. Maradiuli cecchlidat smindat scaros cali. Sam caros es ori elementi simbolurat amšveneps omši da goputa am memorialeps. Ramais ak mosulit scnetelebi im ahamšene blobepset saobrobne romlebits bolo ori celia daitsko. Ramdenime kuchaze ahali asfalt safari daigo. Ketil moeco da agdga ori skueri. Shendeba tsminda Ninos sakhelobis eklesia, romelits 26 maisistvis gaixsneba. Garda mshenebloobebisa dabatsqnetshi sva bevri sasiketo sakmets ketteba. Socialurad dauchveli pirebi dakhmareba saertot ariqebden. Gaakhovebit tseltsad nakhvaria, rats gazmovitanets, asegi Vakis raionidan ez ganqopileba Tsqnetis raionshi 24 tetri iqo Tsqnetshi gadasakhali mitsis asets gavanakhevrets 12 tetramde daviqvanets 12 tetri minimumia saertot gadasakhalis ხო შეიძლება ნორმალურად გადაიხადოს. Ძალიან დიდი პრობლემა იყო იმასთან დაკავშირებით, რომ წყნეთს პრინციპში თავის მიწა არ ქონდა. დაახლოებით 51 ჰექტარი გადმოეცა წყნეთს სხვადასხვა წლებში 68 წლიდან დაწყებული, მაგრამ 28 ჰექტარიც ნაკლები გადმოეცა. გვინდა ხო მივმართოთ მიწის კომისიას თხოვნით, რომ გამოგვეყოს ეს 28 ჰექტარი დაგვიმატონ უბრალოდ დაკლებული ტერიტორიებიდან. მიწებით დაგმაყოფილდა 468 ოჯახი. უბრალოდ ჯერ არ დავირიგებია ყველასთვის მიწა, ხო ეუბნებიან საზღვრების დამტკიცებას და ამ დღეებში როგორც კი დამტკიცდება საზღვარი, ალბათ სულ დაგმაყოფილდება. Dedakalakshi municipaluri programit daczghebuli kuchebis mshenebloba gzeldeba. 26 maisistvis ukve dasruldeba Rustavidan shemosasvleli tsentraluri magistrali, romelits Nagasakrelis khalpze gaphartovdeba. Mshenebloba meriisa da Msoplio bankis tanadafinansebit khortsieldeba da is 1.500.000 lari chdeba. Dnes ukve intensivurat mimdinareobs samushvebi, damtavrebis stadiashi vart ukve, garagantebis lampionebi damontazhdeba. Ucă cabeli damutajebulia, sania urebi damutajebulia, asfalt safari ucă oripiri dagebulia, ehla ertie samas metri ani monaco tida ucă de imasă dava sulepte, o zdeux mai zga ixneba ucă e sahali sanabil. Meore sakma ut mișnolovani monaco tida gafalt nazala devis raion și arsebuli hizani și uiscucea egrețo debuli hazovani. Romelit 5 km smoițas. Gamoițola comunicație, damontaj da ahali garegana tevis bozebi. Samușeau ebis dasrulebi șembek am cuciaze troleibusi gaibis. 14 მაისს ნიკოლოზ ბარათაშვილის მუზეუმმა თბილისის ბავშვთა თეატრების ფესტივალის გახსნას უმასპინძლა. ღონისძიებას აწყობს კულტურის სამინისტრო, თეატრის მოღვაწეთა კავშირი და ქართული ნიღბების დარბაზი. სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ამით ხდება ქართული ხალხური ფოლკლორის პოპულარიზაცია, მით უმეტეს რომ ამას ბავშვები ეზიარებიან. თავშესაფრიდან არიან ჩვენი სტუმრები და მომავალში ჩვენ გეგმავთ ჩვენი ახალი სპექტაკლი და გამოფენით ვესტუმროთ. Რამდენიმე დღის წინ ქალაქში გავრცელდა ხმა. თითქოს სკოლის პედაგოგები მიწისძვრის გამო ჩაშლილი სასწავლო პროცესის გათვალისწინებით ხელფასებს არ მიიღებენო. Მინდა დაგარწმუნოთ, რომ ეს ასე არ არის. მოგესალმებით, სასწავლო პროცესი შეჩერდა მაისის თვეში და თითქოს გავრცელდა ხმა იმასთან დაკავშირებით, რომ პედაგოგები სრულად ვერ მიიღებენ ამაზღაურებას და ეს დღეები, რომელიც მათ არ მოუწოდ, ესე იგი სამუშაო დღეები არ იქნება, ეს გამოეკითხება. მე განმარტო ჩვენი შეთანხმება ეს ქალაქის მერთან, ქალაქის პრემიერთან. Და რა თქმა უნდა, ჩვენ ისეთ ნაბიჯს არ გადავკეთებთ, სრულად
მოხდება ხელფასი სანაცხაურება პედაგოგებზე. Მიწებში არც ქონია ჩვენ ამაზე საუბარი და არც არავინ არაპირებდა არასდროს რომ დაკავება მომხდარიყო ხელფასებისა და უკვე ამ დღეებში გარიგდება სრულად ქალაქში პედაგოგების და სკოლამდელი დაცებულებებში ხელფასები. ჩვენი გადამღები ჯგუფი დედაქალაქის მერთან ერთად ნევროლოგიის ინსტიტუტში იმყოფება. იქ სადაც მიწისძვრით დაზარალებული 130-მდე ოჯახია შესახლებული. ხუთისული. რა ვიცი. დროები კი ახლაც დაგვირდანანათ. ვი ორი კვირა მანქანაში ვეძინა. ცოტა ხანში ახალ ბინას შეგიძლიათ და იქადა. ასე უთხარი შევ. მიწისძვრით დაზარალებული ოჯახები შენობის მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მეცხრე და მეთერთმეტე სართულებზე არიან განთავსებული. შენობის სხვა სართულებზე კი ოპერაციები მიმდინარეობს. ხო არ გეშლებათ ხელი მუშაობაში, მაგრამ რამდენად თქვი აქ ძალიან რთული. არა, იცით რა არის, ჯერ ერთი ძალიან ხელს გვიწყობს თვითონ მოსახლეობა. პრაქტიკულად არ დაფიქსირებულა არანაირი უწესრიგობა, არანაირი კონფლიქტი. აი გეტყვით ერთ-ერთ მაგალითს, რომელიც მე პირადად ძალიან გამიკვირდა. ის თვითონაც ორი შემოსასვლელი და ერთიდან შემოდიოდნენ ეს დაზარალებულები სიის მიხედვით. მეორე იყო ღია, იქ იდგა რიგი და არავის არ უცდია სხვა გარემში შემოსვლა. ესეთი რაღაცა მე დიდი ხანი არ მინახავს. ჩვენ ახლავში უკვე მაქსიმუმს ვამბობ. მე დავიწყებ უკვე ბინების შესყიდვას. ახლა კონკურსი გამოცხადდება და დაიწყება ბინების შესყიდვა, მაგრამ ეს პროცესი უკვე შეიძლება ითქვას დღეიდანაც დაწყებულია, მაგრამ მასიურად არა ბინების შესყიდვას და ჩასახლებას მუდმივ საკუთრებაში ორდერის გადაცემას დავიწყებ. ალბათ ერთ ფეში მაქსიმუმ ფენახევარში. ჩვენი გათვლებით სადღაც სექტემბერში ჩვენ ყველა ოჯახი უნდა დავაკმაყოფილოთ. გალერეა უნივერსი. აქ 13 მაის ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდკავშირის ინიციატივით მოეწყო ფოტოკონკურსი სახელწოდებით ქოლგა. ღონისძიების სულისჩამდგმელები კი ჩვენი სტუდიის თანამშრომლები და მეგობრები არიან. სტუდენტურია ძირითადად, სამწუხარო ტექნიკური უნივერსიტეტის ერთი სტუდენტი გავიდა საბოლოო კონკურსში. არიან თეატრალური ინსტიტუტის აკადემიის სტუდენტები და უბრალოდ მოყვარული ფოტოხელოვანი. თემატური არ გამოვიდა. გამოცხადებული იყო კონკურსი თემატურად, მაგრამ არ შეგროვდა ისე ფოტოები, რომ თემატურად დაგვეჯილდოვებინა. ანუ ნომინაციები არ შედგა. უბრალოდ იქნება მთავარი პრიზი პირველი, მეორე და მესამე ადგილი. არის ფოტოპირები, ფოტოქაღალდები და რაღაც სუვენირები. კონკურსის საორგანიზაციო კომიტეტსა და ჟიურიში თავის საქმის პროფესიონალები, ოპერატორები, მხატვრები, მუსიკოსები და რეჟისორები არიან. რატომ მაინც და მაინც ქოლგა? სიმბოლოს არჩევის ინიციატორი ბესო ხაინდრავა იყო. მის მიერ შერჩეული ატრიბუტი ფოტოგრაფის პრიად საჭირო ნივთია, სფერული ფიგურის თანაბრად გასანათებლად. საინტერესოა ვისი და რისი ქოლგაა კონკურსის სიმბოლო. ამას მე ვერ გეტყვით იმიტომ, რომ ესე გადაწყვიტეს კონკურსის ორგანიზატორები. რა არის ამ ფოტოზე თუ რაღაც ეპიზოდზე გამო? ეს არის ძალიან ძალიან ძველი ქოლგა, დადადადიანის ქოლგა. და ეს არის ბოლო კადრი ჩვენი კლიპის, ძიმე წვიმა ჩემი კლიპის დადას მუსიკაზე. არის დადას ქოლგა, დადას ბატონები და დადას შარვალი. იმ ციფში რაღაცნაირად სიმბოლურიც არის, რომ ეს ქოლგა მოხდა აი ამ გამოფენაზე, როგორც ემბლემა. ის მიმართულებები ნაწილობრივ, რომლისთვისაც მაშინ ჯერ კიდევ დამწყები ჩემი თაობა, ასე ვთქვათ, იბრძოდა ნაწილობრივ დღეს განვითარებულია, განხორციელებული და მიღებულია. მე ამ თვალსაზრისით ჩემთვის სიმბოლური და ძალიან სასიამოვნოა, რომ ამდენი ხნის შემდეგ აი ეს კლიპის ბოლო კადრი ვიღაცას დაახსენდა. მოყვარული ფოტოგრაფების ნამუშევრებს კომპეტენტური ჟიური შეაფასებს და 18 მაის ოფიციალური დაჯილდოება მოხდება. Why won't they let us be? Bricks and stone may break my mold, but talk don't bother me. People talking, trying to pick us up when they know that I love you so. So I don't care what the people may say, I'll never, never let you go. I've been abused. And my heart's been told. I've been accused. I've been buked. And I've been stopped. People talking, trying to be-
და ღამე, ასე ერქვა ქარვასლაში ჩატარებულ მაგა ქავთარაძის მოდების ჩვენებას. მშვენიერი და პრაქტიკული. ორი სიტყვით ასე დაახასიათა მაგას მოდელები ერთ-ერთმა მაყურებელმა. ჩვენთან საუბრისას, როგორც მაგამ აღნიშნა, ამ მოდელებში იგი შეეცადა კლასიკისა და ავანგარდის შერწყვით მიერწია მიზანს. მოკლედ ასე იყო თუ ისე, კიდევ ერთი სასიამოვნო მოდის საღამო აჩუქა მოდელიურმა მაგა ქავთარაძემ თავის თაყვანის მცემლებს. რა აღნიშნავთ ავანგარდი შენთვის და საერთოდ აი მოდების ჩვენ? ავანგარდი არის ყველაფერი ახალი ცხოვრებაში. მოდების ჩვენებაში ავანგარდი ნიშნავს, როცა ეცდები, რომ რაღაც ახალი გააკეთო, შენი მოფიქრებული. რა ეტყოდით მაყურებელს? ალბათ უფრო ხშირად გვიხურო. არა მომირჩევია პირადად ეს პროფესია, მაგრამ კიდე სხვა პროფესიასაც ამომირჩევ, ამას დაბნეული ვარ მაგალითად. კოცდით ყველა ძალიან დიდი მადლობა. მოჩი ხაროში და ნატკი მომადილიორის ნიპრიადნა რაბოდებით. პროფესია შენ შეგნებულად აირჩე თუ ვინმე მგირჩი? არა, მინდოდა მეთქვა. მინდოდა, მოცნეობდი ყოველთვის, ბავშვ. ასე წოდი მაყურებელს და შეიცვალო. კი, როდესაც პოდიუმზე გამოდიხარ და სწენაგესვის ეს რაღაც სხვა არის. არის არეკადრება უბრალოდ მაყურებელს. ყველა ძალიან მიყვარხარ და დიდი მადლობელი ვარ, რომ ეგეთ პატივი გვეცი და მოხდი ჩვენ საყოველთაო. შენთვის რას ვნიშნავ, საერთოდ ჩემი პროფესია? ყველაფერს.